ნაციონალური მოძრაობა ცოცხალი ორგანიზმი, თავისი შეცდომები, თავისი პლუსებით, მინუსებით. ოცნებაკტარი ორგანიზმია. კი, მკტარი ორგანიზმია, რომელიც ყარს და რომელიც ეხა გაჭონდა. არა, გულწრფელადვის ამ ადამიანებს არ ვაყენებ კაცო. გადავდივარ და დავით ლორთქიფანიძესთან. გამყარალებული, გაფუჭებული. ასოხი უნდა გაცეს. მომაკვტავი კი არა, მკტარი ორგანიზაცია, რომელიც ყოველდღიურად თავისი სიმყარით აზარალებს. მიღებულია გამოწვევა. საზოგადოებას ახლა. კარგი. არის 2-2-4. ასე რომ, ერთი წინანდებით ვიტყვი, ის რა ვინ რას იტყვის, როგორ იტყვის, რა აზრის ზე იქნება, პირიქით. ცოცხალი პროცესი არის, ნაციონალური მოძრაობის გაჯერსაღებისთვისაც კარგი არის ის, რომ კონკრეტულ ადამიანებს, ჩემისთან აქტივისტებს, საქართველოს მოქალაქეებს ექნებათ პრეტენზები და მეტი მოთხოვნები და მაღალი სტანდარტები ექნებათ მოთხოვნა და დაყენებული ოპოზიციის მიმართ, ეს კიდევ უფრო გააჯერსაღებს ნაციონალურ მოძრაობას და ოპოზიციას. აი ესეთ კომუნისტების ოსიცი რა შვებოდნენ ხოლმე, აი ესეთ რეჩს, სპიჩს რომ დაწერდნენ გაზეთში, ხუხარე ტაში ბოლოს ეწერებოდა ხოლმე ფრჩილებში. აი ესეთი სურვილი გამეჩნდა. კარგი. ოცნებას მე გულწრფელი ვარ ჩემს ოცნებას გადავწვდით, შემოირაკლი და თუმცა უნდა მიცეც საშუალება კარგად არის მეც მეტი სტანდარტი და მეტი მოხმობები მათ იმ პარტ განსაკუთრებული პარტიის მიმართ. მეტარ არის გასწორდები ახლა. აჰა. ბატონო და ნაციონალური მოძრაობა და მაშინ აღარ ყოფილი საშუალი რა. ცოცხლები ვარ. მე ერთი კითხვა მაქვს თავი და სამწუხაროდ ახლა ჩვენ. აა მე ხოთქო თანაწამყვანად დამიჭდა. დებატების დიდი გამოსtildeება მაქვს და არ მეყვარს ხოლმე როცა ეჩრებიან საუბარში, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს რა. ნაციონალური მოძრაობიდან როგორც მახსოვს, გაგრიცხეს და დაგაბრუნეს ისე მიგიღეს თუ როგორ ახარ თქვენ